დილა ჩემთვის საკმაოდ გვიანი წება, იმიტომ რომ ვიძინებ დილით ფაქტიურად. ხო და ღამე არის ის დრო, როდესაც ყველას როცა ძინავს, ჩემთვის პოულობ თავისუფალ დროს ყავე. და მაშინ მინდება ხატვა, თუ კითხვა, წერა, რაღაცების ყურება. დედაჩემი სულ მეუბნება, რომ დილასო რო გაიღვიძებო, ესე მზეს უნდა, მზისკენ უნდა გაიხედო და ესე ხელები აწიო, რომ მზის ენერგია მიიღო და დარწმუნებული ვარ, რომ ეგ მართლა ეგრე არის. უბრალოდ მე ესე გვიღვიძებ, რომ ვეღარ, ეგ უკვე აღარ მახსოვს ხოლმე საერთოდ. ჭიდრო კონტაქტი მაქვს სიზმრების სამყაროსთან და ხშირად მიხდება ხოლმე, ოღონდ რა თქმა უნდა მე ვერ ვაცნობიერებ. როდესაც უკვე ახდება ხოლმე, მე ვაფიქსირებ, რომ აა ეს, მე ვაკავშირებ, რომ ეს თურმე ეს იყო და ძალიან ცოტი ხშირი შეხება მაქვს სიზმრების ღმერთთან, ასე რომ ვთქვათ. კარგი პერიოდია იმ ხრივ, რომ წერ რაღაც ვფიქრობ ახალ პროექტებზე და ვამუშავებ ამას ჩემთვის სახში, ვთქვათ მე და გუკა რაღაცებზე ვფიქრობთ, ვლაპარაკობთ. რისი დროც იქამდე ვთქვათ ისე არ გქონდა ხოლმე და რომ არ ყვევს სიამბლეში ვთქვათ რა მინდა რომ გავაკეთო, რა მსიამოვნებს, რა მაინტერესებს და რაღაც ამის გარშემო ვცდილობ რომ ეს მოვიყვანო რაღაცნაირად წესრიგში. მე სულც რაღაცა ჩემ გულს უსმენ ხოლმე, იცი, არ ვიცი, ხშირ შემთხვევაში ის რაღაც ვთქვათ მithkoms უარი შვენიერი პროექტი გამოსულა ხშირ, ბევრჯერ ვთქვათ არა, მაგრამ აი იმ მომენტში, რასაც მეუბნება გული, ვცდილობ რომ იმას მოუსმინო. ეხლა ბოლოს გადავიღე გიომ გელაძესთან ერთად, ჯერ შუაში ვარ და დაგვიმთავრებია და მე მაგას და ჩემ თავთან ვეძახი რაღაცა ჩემ კინოში დაბრუნებას. ჩემთვის, რა თქმა უნდა, ხა ეს სხვისთვის ვერ ვილაპარაკებ, სხვის მაგივრად. ყველაზე მეტჯერ მინახავს ის ფილმები, რასაც ჩემ შვილი უყურებს. იმიტომ რომ ნუ მე ვურჩევ რაღაცეებს, რა თქმა უნდა, და ნუ მეც მსიამოვნებს და ამიტომ ხშირად ეს არის ხოლმე მიუზიკლები. ვენკტურო არ მომწონს ჩემ თავი გარეგნობით, მაგას ვერ ვიტყვი, ხა იქნება ტყუილი. ესე ვერ ვიტყვი, რა მომწონს. ყველაზე ძალიან სიამოვნებს, არა აქვს მნიშვნელობა რა მომენტში ხდება ეგ, მაგრამ აი დავაკვირდი ჩემ თავს, რომ აი როდესაც რაღაცა იწვევს ჩემში რაღაცა დადებით ემოციას, ყველაზე დიდ სიამოვნებას ვიღებ მაგ მომენტში. ამ ბოლო დროს განსაკუთრებით უფრო სიამოვნებს ყოფნა სახში, თუნდაც რა, ჩემ შვილთან, უკასთან, საკმაოდ ისეთი სავსე ცხოვრება მაქვს და ეს ძალიან დიდი ბედნიერება არის. ძალიან ხშირად, რა თქმა უნდა, დიდი ემოციების ხარჯზე ხდება, ვთქვათ, ტრავმები თუნდაც, სიხარულები, რაღაცა სპონტანურობა, მაგრამ ეს ერთად აკეთებს საინტერესო ცხოვრებას. რაღაც ეს მისავით არის რა, აი კარდიოგრამას ავით, ადის ჩამოდის, რაღაც ერთ ხაზზე უკვე რაღაც სიკვდილია თითქოს. ყველა მაგას ცდილობს, რომ იყოს ბედნიერი რა და ყველა როგორც შეუძლია ისე აკეთებს ამას და ისე გამოზდის და ნუ რა ვიცი, ხა მე ვფიქრობ, რომ ბედნიერი ნამდვილად ვარ. ჩვენთან არის რაღაც ეგ მიდგომა, რომ რაღაცა კომპლექსების გარეშე თუ ხარ, ეს არის თავისუფლება. მგონია, რომ ეს ესე არ არის, არ შეიძლება, რომ ნუ რაღაცა კომპლექსის გარეშე ხო გახვიდე ტიტველი, ვთქვათ, ანუ აი მაგდონენდე დადის ჩვენთან, გესმის ეგ? და ნუ ეს არაფერ შუაში არ არის შინაგან თავისუფლებასთან, მე ვფიქრობ. აი არაფერ კავშირში არ არის. დამოკიდებულება შეიძლება იყოს გოლი მიმობის მაჩვენებელი, რაღაც ვიღაცაზე მაღალ დგომა და ამის გამოხატვა, თუნდაც უსა ხშირ შემთხვევაში უსაფუძვლოდ არის ეგ, მე ვფიქრობ, რომ ვიღაცას ზემოდან უყურებ. ესეც არის, მე ვფიქრობ, გოიმობის გამო, როდესაც შენ თავს დიდ იმას ანიჭებ, რაღაცა მნიშვნელობას, მე ვფიქრობ, რომ ესეც შეიძლება რომ იყოს გოიმობა. თავისუფლების ხარისხი, მე მგონია, რომ ეს არის ჩვენი მთავარი პრობლემა. ძალიან ძნელი არის, რომ რეალურად შენ თავთან დარჩე მარტო, იმიტომ რომ
არ არსებობს რომ იქ აღმოაჩინო ყველაფერი ის რაც მოგწონს. ამიტომ ბევრად უფრო ადვილი არის რომ სხვის ცხოვრებაში ჩაერიო, იცხოვრო სხვის ცხოვრებით, აკრიტიკო. ნეგატიური ენერგია ყველაზე მოქმედებს, ეს არ შეიძლება რომ შენ რაღაც ის ამოაშენო. ნუ მაშინ უნდა გაემიჯნო საერთოდ და აბსოლუტურად ასოციალური გახდე. ყველგან არის ეს ჯორები თომ სოფლიოში და ნუ ხალხი სამწუხაროდ ამითის უდგმულობს. ჩვენთან უფრო მეტად ვიდრე არის საუცილებელი. მე დაკვირვებული ვარ რომ ბევრად უფრო კარგად ვარ მე, როდესაც გამოცემ პოზიტივს. იმიტომ რომ ეს გადამდები არის და გიბრუნდება ყველა ვარიანტში უკან. Memories of lonely days. Scars of sorrow on my face. 90-იანები ჩემი საყვარელი პერიოდი არის. აი, მიუხედავთ იმისა, რომ იყო სიბნელე, იყო ჩვენი თანამედროვე ისტორიის ოქროს ხანა. მაშინ რაღაცნაირად მოხდა თავისუფალი, მართლა თავისუფალი აზროვნების გამოხატულება და რაღაცა გარეთ, აი, თითქოს აი გამოვარდნა. მე ხლა ამ განმოსახედიდან რო უყურებ, ის რა იდეაც იყო სამგულო ჩვენთვის. რეალურად ის შეასრულა აბსოლუტურად იმ რეალობასთან მიმართებაში, რაშიც ვიყავით, რაშიც ვართ, საგუკომ თავის საქმე გააკეთა და მე არც ერთი წუთი არ მწყდება გული იმაზე, რომ თქო დღეს აღარ არის საგუკო. ძალიან იგრძნობა ეს რაღაცა ჩაკეტილობა და ეს ზომა, აი ეს ძალიან დრგუნავს მე, როდესაც აი ვგრძნობ, კლასტროფობიულია ძალიან თბილისი ჩემთვის. აზროვნებითაც და შესაძლებლობებითაც. აბა თბილისი, ეს ნუ ჩემს სამშობლოა საქართველო, ამიტომ არ გავწვის ალსაკლებს, ხო არა? ეგ ნამდვილად ეგრეა. საქართველოში გვაქვს რაღაცა წარსულთან რაღაცა განსაკუთრებული დამოკიდებულება, ანუ ამ აჩრდილებთან რეალურად, ანუ უფრო ცხოვრობთ წარსულში, ვიდრე მომავალში და წინ ბევრად საინტერესოა რა. და შუქი წინ არის ზუსტად.